რამდენიმე წუთის წინ მივიღეთ ინფორმაცია ლუკარის ლაბორატორიიდან, რომ საქართველოში დაფიქსირდა კორონავირუსის პირველი შემთხვევა. ყველა განსაცდელს თუ კი მას სწორად მიიღებს ადამიანი თუ ერი, აუცილებლად მოაქვს დიდი სარგებელი და დიდი ნუგეშიც. საზოგადოების ნაწილმა ბრალი დააგდო ქვეყნის დაღუპვაში, მოსახლეობის გაწირვაში, შემდგომ თითქოს დაგვასაფლავეს და ქვაც მოაფარეს საფლავის გარს. მე მაო ცებს ქართული ეკლესიის ძალიან უპასუხისმგებლო დამოკიდებულება და პირდაპირ ვიხმარ სიტყვას ჩამორჩენილი დამოკიდებულება პრობლემების მიმართულებით. ალბათ სოფლიოს არ აყავს ასეთი დონის ფიგურა ეკლესიის სათავეში, როგორც ხარ ჩვენ. პატრიარქის ლოცვით ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრ ქვეყანას არასოდეს არანაირი საფრთხე არ ემუქრება. კვირას 4 ოქტომბერს 15 საათსა და 15 წუთზე ლევან ქიქავასა და თამარ თაგვაძის დოკუმენტური ფილმი საკვირველი სინამდვილე ერთსულოვნების ეთერში. Thank you.